მე მთავარი კატა მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ კატა. 1000 ჯერ ვთქვი უკვე, რატო არ მკითხოთ და მოდი დავიწყოთ. ამ მთავარ ბოლო თამაშ წინა გადაღება ჩემი შემტრო ბარბარემ და მე კატა კაი გოგო შევედი სტოლ მინუტში ხო კაი ხო მოკლედ შევედი სტოლ მინუტში მე და ბარბარე ხო ეს ეს რაღაცა გაიგე თუ ეჭველი. ვთქვი რომ უბრალოდ ხან შემთხვევით შეიძლება სწრაფად ვილაპარაკო, აი ახლა მაინც ოდნავ ავუჩქარე და კიდევ 1000 სულადვე. დავით რა ახლა ვეჭველი ვერაფერი ვერ გაიგეთ და ნა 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 ნა. მოკლედ ამ თამაშის ახალს დაგირთავთ, ხოლო მოდი ახლა უკვე გადავიდეთ სათქმელზე. ინფორმაცია, რომელიც უბრალოდ წაფიქრებული მაქვს, მაგრამ მოდი მოგიყვებით. მოგიყვებით რა, მოკლედ ინფორმაცია ჩემზე, საერთოდ მოგიყვებით რა, ახლა მე დატრიალდა ხალხო. ერთ-ერთ ვიდეოში მგონი არ დამიდია თუ დავდე, არ ვიცი. მაგრამ ბარბარე ეძახდა, უნდოდა მთავარ ძაღლად ყოფნა. მეთქი, ოკეი, რაღაც თავიდან ხომ მთავარი ბაბი იყო, რადგან ბევრს ერქვა ახლა გოგონიმ არ მოიგონა, რომ ნუ არ მომიტომა რომ მთავარი ბაბი ყოფილიყო და მოდი მთავარი ძაღლი გავხდები, რადგან ის კატააო. ნუ იმ სერიალი, რა სერიალი, მოკლედ მიჭედავს ხალხო და მაგას არ ვიხსენებთ. იმ ვიდეოში ეგ კიდევ განათებულად ჩანს. ჰა, ბარბარე იძახის ამ ყველაფერს და მეც რა თქმა უნდა ახლა დავთანხმდები. და მოკლედ ახლა მოდი დავიწყოთ მთავარ სათქმელზე. კატის მაგიერ შეიძლება გავხდე კოალა? კითხვა არის? კი. ოღონდ ზუსტად კის ვერ ეხა გადატანითი და გადმოტანითი მნიშვნელობით არა, ანუ კი ან არას უნდა ვუპასუხო, ხო? კი ან არა რო ვუპასუხო, შეიძლება კი რო ვუპასუხო. კატა რადგან ვარ პირველი დამჭირდეს კოალას ნივთები. კოალას ნივთები კი არის რთული ასაღები. მაგალითად შანთაც რთულად ავიღე. შეიძლება მაიკა კოალასიც ვერ შევიქმნა, ხოლო თმა კოალასი ჯერჯერობით არ გამოუგონიათ. მე თუ გამოიგონეს რობუქსი ღირს. ხო და კატის სკინი უბრალოდ შეგიძლია შენ გაიკეთო ყურები, ნუ ეხლა მზად კატის კატის სკინს ვერა, მაგრამ მაქვს ყურები, ვარ ლამაზი. სვა რძით გაკეთებულ ბობათს. ასე მე ახლა კატისას როგორ შევადარებ, მაგრამ კატა რომ ვარ ნახევრად მაგას ვხედავთ. ხო, აი კოალად ყოფნა შეიძლება გამოვიდეს ასე რთულად. ხო, აი რამდენად შევძლებ კოალად ყოფნა? უბრალოდ იდიოტურად ჟღერს, რადგან პირველ სკინს უბრალოდ შეიძლება ვუღალატო. ეს კიდე მიუღებელია. ხო, ამ სკინის კოალას ნივთებით შეიძლება იყოს სიმახინჯე, შესაბამისად არ მინდა დიდად რა ეს კოალობანა, მაგრამ ხალხო რეალურად კოალობანა, ანუ ადრე სანამ დავიწყებდი იუთუბერობას, მქონდა ტიკტოკ, ანუ შორთი, ანუ YouTube-ის ტიკტოკი. სასაქველი საშუალება და მე მანდ მოკლედ ბარბარე მალე გააკეთებს მაგას და ბარბარეც იაქტიურებს და თქვენ აუცილებლად გამოვიწერეთ. მოკლედ ხო რა, მერე პირველად კოალა რო ვიყავი, ხალხო, იმდენად რთული იყო კოალად ყოფნა, რომ ჯერ ის ჩანთაზე რო ავიღე, მერე თავზე რაღაცა 99-ით 90 როა, მაგითი ქუდი მეხურა. ანუ მოკლედ მთავარი 99 day in the მთავარი ირემი გავხდე შეიძლება. არ ვიცი, ხალხო, არაფერი არ ვიცი. მაქვს ვარიანტები, რომ და მოკლედ ჩემი სახელის შეცვლაზე და მოდი დავფიქრდეთ და აირჩიეთ თქვენ, ანუ ხალხო, ძალიან მეწყინება თუ კომენტარებს რა დამიწერთ შეიძლება რამდენიმე დღე მაგის გამო ვიდეო არ დავდო. აბა რას ფიქრობთ ხალხო? თუ გინდათ მოხვდეთ ვიდეოში, მაშინ წესები ანუ შეასრულეთ, ვიდეოს უყურეთ, ვიდეოებს, რაც კი მიმდევს, ყველას გადახედეთ. ბოლო დროს დადებულს მით უმეტეს, იმიტომ რომ წესები რომელიღაც ვიდეოში ავხსენი, ნუ არაფერი არ შეიცვალა ჯერჯერობით წესებში, კომენტარებს არ მიტოვებთ, დებილივით გიყურებთ, როდის დატოვებთ კომენტარს, მე კიდე ეგ არ მინდა. ამიტომ ეს კომენტარი გირჩევიათ დატოვოთ რა, რომ მოხვდეთ ვიდეოში ერთ-ერთი იუთუბერის მაინც. მოკლედ, ახლა რა მინდა გითხრათ პირველი ვარიანტი, დავრჩე მთავარ კატად. მეორე ვარიანტი ვიყო მთავარი კოალა, რომელზეც უკვე აგიხსენით რა მიზეზებით შეიძლება მომიხდეს. შემდეგი მთავარი მარწყვი, მაგრამ რაღაცნაირად არ მინდა მარწყვი ვიყო. ამიტომაც შემდეგი, მე შემდეგი ნახე მწვანე ფერი მიყვარს, კიტრია მოვიფიქრე. ასევე მინდა ვიყო ერთ-ერთი კაი ვარიანტი, რომელიც მე მომწონს. დავუბრუნდე ძველ დროს, გავხდე და მთავარი ირემი. მით უმეტეს 99-ის იმას და ავიღებ მალე რა კვერცხს. ამის ვიდეოს დაიდებ და ახალ ნახვამდის. რას ფიქრობთ? უი და რა დამავიწყდა? ანი გახდა მთავარი სტაფილო, მთავარი potato. ანი არის მთავარი potato, მე ვარ მთავარი კატა და ბაბი არის მთავარი ძაღლი. აბა ნახვამდის და bye. See you soon. Goodbye.